Chezgudulishe sadzleblobis mkhone khalta aliansis mimartvis shemdeg. Acharis politsiis mtavar samartveloshi gamokitqvebi daiqo organizatsiam. Prokuraturas mimarta gamoizios smenis armkhone arasutslovan gogonebze garqneli khmedebebisa da seksualuri zaladobis faktebi, rogorc cirkveva savaraudot saubaria 7-dan 16 tslamde asakis gogonebze, romlebits sistematuri khasiatis seksualuri zaladobis shesakheb qvebian. Batumelebi esaubra 17 tslis mosartsats, romelits ambobs rom sgavsi shemtkhvebi khteboda Batumshi Tbilisiți da Kutaisiți. Răcurți gavige gogonepske sobrivi actis drosați ughebdnen videoeps, dar șemdec escațebi ertmaneți uziarebnen cetepși. Ac saubaria șuidirva, ati, tertmeti, tormeti, cameti, da, trameți lam de gogonepze, hoeba mozardi. Upleba dam solebiki ambobendrum. Savara udomuzala de cațebit, smeni sa arb conepi rebiarian. Tamarte dieșuli mușau stemaze, ischemă guertze babatumi dam birda pireteci. Tiahtan eramdeni mizotis in shavit ne najaris mtavar samartveloshi gamokitqvaze de ayeremashvili da ramin macharashvili es tsordis adamianebi arian romlebmats informatsia miatsodes acharis prokuraturas da gamodzieba risapudzolze daiqo gamodzieba saubaria asmenis ar mkoni arasrutlovan gogonebze seksualuri khasiatis danashao gogonebis mimart seksualuri khasiatis danashaltan dakavshirebit upro konkretulad ki arasamtorobo organizatsiebis tsarmomadgenebi amboben rom 3 tsilis ganmavlobashi khteboda 7-დან 16 წლამდე სმენის არ მქონე გოგონების სექსუალური შევიწროება და მათზე სექსუალური ძალადობა. Როგორც აქტივისტები გვიყვებიან, თავად სავარაუდო მსხვერპლებმა დაიწყეს ამ დანაშაულების შესახებ საუბარი. Სოციალურ ქსელში გავრცელდა ვიდეოები, სადაც ისინი დეტალურად ყვებიან სექსუალური ხასიათის შევიწროებისა და ძალადობის შესახებ. Ასევე აქტივისტები ამბობენ, რომ არსებობს ვიდეომასალა, სადაც უშუალოდ სექსუალური ძალადობა ასახული, როგორც მათ განაცხადეს, ეს დანაშაული ხდებოდა საქართველოს სამ ქალაქში, ბათუმში, თბილისსა და ქუთაისში. Ჩვენი ინფორმაციით სამივე ქალაქში დაწყებულია გამოკითხვები. Რამდენიმე დღეა სოციალურ ქსელში, ლაივ ჩარტვებში მიმდინარეობდა აღნიშნული საკითხის განხილვა, რომ არსებობდა ეს ვიდეოები არცულწლოვანების მონაწილეობით, არსებობდა ჰარასმენტი, სხვადასხვა სიმძიმის რეაქცია გამოიწვია ამ საუბრის დაწყებამ და მე უკვე არაერთი ალაპარაკდა აღნიშნულ საკითხზე. ასაკი, როგორც ჩემთვის ცნობილია, 8 წლიდან იწყება. Და მიდისევით, არის სხვადასხვა ტიპის ჰარასმენტზე საუბარი, არასასრულო შეხებაზე, უფრო მძიმე ფორმაზე, რაღაც ესე ვთქვათ, პირადი ცხოვრების ვიდეოს გაგზავნაზე. Აღნიშნული ფაქტები აქტივისტების მიერ გამოკულ 3 წელზე მეტია მიმდინარეობს, მაგრამ ვერავინ ხმას ვერ იღებდა. Სხვადასხვა ქალაქებში ხდება არაერთია და მასშტაბი ანუ იმაზე დიდია, ვიდრე წარმომედგინა. Როგორც ჩემთვის ცნობილია, 27 ვიდეო არსებობს ამ ეტაპისთვის. Ამ პირველ ეტაპზე შეიძლება თქვა, რომ სექსუალური შევიწროების ფაქტები იკვეთება, რომელზეც ანუ შესაბამის უწყებებს უკვე მიმართეთ. აღნიშნული ფაქტები ხდებოდა საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში და ყველა ამ ქალაქებში ვიციყვნენ. Სამოქალაქო აქტივისტები ყველა მიმართა უკვე შესაბამის უწყებებს ადგილობრივად და დაველოდებით ახლა პოლიციისგან რა რეაგირება მოყვება. Ფიქრობ, რომ შეიძლება კვალიფიკაცია სხვადასხვა სახით იყოს სხვადასხვა ხმედებებზე. Გავლენობა არის არასრულწლოვანი იმ პერიოდში, როდესაც ეს ხდებოდა. დაახლოებით საუბარია 3 წლის წინანდელ ფაქტებზე და შეიძლება შემდგომ ფაქტებზე. Შინაგან საქმეთა სამინისტრომ სავარაუდო სექსუალური ხასიათის დანაშაულის შესახებ გამოძიება ინფორმაციის მიღებისთანავე დაიწყო. Როგორც უკვე გითხარით, გამოკითხვები მიმდინარეობს საქართველოს სამ ქალაქში: ბათუმში, ქუთაისსა და თბილისში და აჭარის მთავარ სამმართველოშიც. Ამ წუთებშიც იმყოფებიან გამოკითხვაზე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები.